თბილისის ტექნოლოგიურ პარკში დღეს ინტერნეტ მართლობის ფორუმი გაიხსნა, სადაც ინტერნეტთან დაკავშირებული აქტუალური საკითხები განიხილეს. ფორუმი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ დავით ხუციშვილმა და კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე ვახტანგ აბაშიძემ გახსნა. როლი ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში დღითიდღე იზრდება და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ისეთი საკითხების გადაწყვეტა, როგორიც არის თავისუფალი გამოხატულება, უფლებების დაცვა ინტერნეტ სივრცეში, მავნეზე გავლენისგან არასრულ ზონების დაცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სწორედ ამ თემებზე გვექნება მსჯელობა დღეს აქ ტექნოპარკში. ძალიან საინტერესო საკითხები განიხილება თავისთავად ინტერნეტიზაციის, გლობალიზაციის პირობებში არსებულ რისკებთან დაკავშირებით, პრობლემებთან დაკავშირებით, განვითარებასთან დაკავშირებით, როგორც ზოგად საკაცობრიო პრობლემებთან პრობლემების განხილვა გვექნება, ასევე საქართველოსთვის საინტერესო.